ალს გვადევნებთ გეცოდინებათ რომ ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა ჩვენი YouTube უნივერსიტეტის პროექტს და რამდენიმე სიტყვით მინდა რომ YouTube უნივერსიტეტზეც გესაუბროთ ასე ვთქვათ. მოდი გადავხედოთ ამ page-ს. ესე იგი YouTube უნივერსიტეტის page-ზე უკვე თითქმის 4000-მდე follower-ი ყავს. ეს page-იც აქ რო გავხსნათ. კი ბატონო. და ამ page-ზე რეალურად თავარი და ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი, ყველაზე მნიშვნელოვანი პოსტი რაც წერია, აი ეს პოსტია, რომელსაც ძალიან დიდი და ძალიან საინტერესო გამოხმაურება აქვს. და ისიც ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ამდენი follower-ი ავკრიფეთ 2-3 დღეში, რაც საშუალებას გვაძლევს, რომ ვიფიქროთ, რომ ეს ამ პროექტს ძალიან დიდი წარმატების შანსი ექნება. და აქედან გამომდინარე, ძალიან გახარებულები ვართ, ძალიან გვეხარია, რომ რეალურად შეგვიძლია აი ასეთი პროექტის თქვენამდე მოტანა და თქვენს ანუ ჩვენი მთავარი ამოცანა ახლა დღეს რაც არის რომ არა მხოლოდ იმ ადამიანებს მივცეთ თანამედროვე განათლების მიღების შესაძლებლობა, ვინც მაგალითად თბილისში და ზოგადად აი ცენტრთან ახლოს არიან, არამედ ყველას, ყველა ქართველს, ყველა ქართულად მოსაუბრე ადამიანს, რომელიც შეიძლება ცხოვრობდეს თბილისშიც, შეიძლება ცხოვრობდეს რუსთავშიც, რა ვიცი, ფოთშიც, ბათუმშიც, რეგიონებში სადაც გინდათ, ნებისმიერ სოფელში, არა მნიშვნელობას არ იქნებით, მაგრამ ამასთან ერთად ძალიან დიდი სურვილი გვაქვს, რომ საშუალება მივცეთ ადამიანებს, რომლებიც არიან ემიგრაციაში და საკმაოდ ბევრია ისეთი ადამიანი, ვისაც სურს, რომ ჩვენთან ერთად კი არა, ზოგადად ამ ადამიანებს აქვთ რაღაცა ქართველებთან ურთიერთობა, არა მხოლოდ იმ სახის, რომ აი Facebook-ზე ვიღაცას რაღაცა მიწერე, ვიღაცას დაურეკე და ასე შემდეგ. არამედ რაღაცნაირი უფრო საქმიანი ურთიერთობა ქართველებთან, უფრო ღირებული ურთიერთობა არ აქვთ და თითქმის არც ერთი ორგანიზაცია არ იძლევა იმის საშუალებას, რომ ამ ადამიანებს შესთავაზონ რაღაც ისეთი ქართული, ასე ვთქვათ, სერვისი, რომელიც მათზე იქნება მორგებული და რეალურად გვინდა, რომ ჩვენი სასწავლო პლატფორმა და ჩვენი სასწავლო რესურსები, ასე ვთქვათ, მომართული იყოს ისე, რომ არ აქვს მნიშვნელობა სად ახარ სოფლიოში, ნებისმიერ ადგილას შეგიძლია იყო და ჩვენი სასწავლო სერვისებით ისარგებლო, როცა გინდა, როგორც გინდა, შენ როგორც გაწყობს, ეს გვინდა, რომ ასე ვთქვათ, შევთავაზოთ ქართულ საზოგადოებას. კარგით. ამას გარდა, რაც მინდა გითხრათ YouTube უნივერსიტეტისა და ასევე ამ page-საც გავხსნი ერთი წამი CS50-ის შესახებ, რომ არ ასე ვთქვათ, რომ არ დავაგბნიოთ ადამიანები და ყველაფერი გარკვეული იყოს, მოდი CS50-ის ჯგუფია, CS50 Mix საქართველო, this page-ი გავხსნათ. აი ეს არის, კი ბატონო. აი ეს გადმოვიდან თოკეთ, რომ თქვენს დაინახოთ. შვენერი. კაი. და მოდი ამ ორ პროექტზე საერთო, ასე ვთქვათ, ჭრილში უნდა ვისაუბროთ. რეალურად CS50 საქართველო წარმართავს იმ პროგრამებს, სასწავლო პროგრამებს და კურსებს, რომლებიც არის წარმოდგენილი ჰარვარდის CS50X-ის კურსების სიაში. საკმაოდ ბევრი კურსია, სადღაც 9 თუ 11 კურსია და აქედან საკმაოდ დიდ ნაწილს, მაგრამ პირველ სემესტრში, ჩვენი უნივერსიტეტის პირველ სემესტრში წარმართავთ CS50-ის კლასიკურ ვერსიას, რომელიც არის კომპიუტერული მეცნიერებების შესავალი და ასევე CS50-ის Python-ის ვერსიას, რომელიც არის პროგრამირების შესავალი Python-ის გამოყენებით, მხოლოდ Python-ის გამოყენებით. შემდეგ სემესტრებში უკვე მეორე და მესამე სემესტრში სხვა CS50-ის სხვა კურსების დაემატება. რეალურად ჩვენ
შეიძლება 5-მდე ან შეიძლება მეტი CSFT-ის კურსი გქონდეს, რაც ნიშნავს რომ 5 ან მეტი Harvard-ის ოფიციალური სერტიფიკატის აღება შეგეძლებათ. აი ამ ასე ვთქვათ კურსების გავლით და თუ დაასრულებთ ყველას და მხოლოდ დასრულებაზე არ არის აქ საუბარია იმაზეც, რომ თქვენ უნდა შეგეძლოთ აი ამ კურსებში განვლილი მასალის შესაბამისი დავალებების და პროექტების შესრულება და თუ ამ დავალებებსაც და პროექტებსაც შეასრულებთ, მხოლოდ ამ შემთხვევაში შეძლებთ რომ მიიღოთ Harvard-ის ოფიციალური სერტიფიკატი Harvard-ისავე ოფიციალური საიტიდან. ხოდში შესაბამისად ეს ასე ვთქვათ, ამბავი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია ჩვენთვის. CS50, ზოგადად CS50-ის კურსები, კლასიკური ვერსია, CS50-ის კლასიკური ვერსია არის ანუ გაპიარებულია როგორც რთული, მაგრამ დაძლევადი, ასე ვთქვათ, კურსი, ამას გავადიდებ, რომ კარგად გამოჩნდეს უფრო. თვითონ Harvard-ის სტაფიც ეს აპიარებს, როგორც რთული, მაგრამ დაძლევადი. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ თქვენ ამ კურსს აიღებთ, რეალურად არ გაგიადვილდებათ მისი გავლა, ეს ნამდვილად შეგვიძლია გითხრათ, მაგრამ აუცილებლად ისეთია, რომ დაძლევადია და ჩვენ ყველანაირად დაგეხმარებით ჩვენი დამატებითი სასწავლო სერვისებით, რომ ის მარტივად დაძლიოთ და თან ეს თვითონ CS50-ის კურსი მთლიანად უფასო იქნება, ხოლო დამატებითი დახმარების სერვისი თუ დაგჭირდებათ, რომ სხვა ადამიანებმა გამეცადინონ და დაგითმონ დრო და ასე შემდეგ და ეს ადამიანები იყვნენ ბიტკემპის მენტორები, ამ შემთხვევაში ძალიან ხელმისაწვდომ ფასებად შემოგთავაზებთ სამ სხვადასხვა ტიპის სერვისს, სადღაც 50, 100, 200 ლარის ფარგლებში არის ჯამში ეს სერვისები და სამი სხვადასხვა სერვისია, თუმცა ერთი სერვისი შეიძლება კიდევ უფრო იაფიც გამოგვივიდეს და რაღაცა ძალიან მიზერულ თანხაზე არის საუბარი. და აი ამ სერვისების გამოყენებით ჩვენ ვეცდებით, რომ ისე გავაკეთოთ, რომ აი ეს Harvard-ის CS50-ის სერტიფიკატები აიღონ, რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა ჩვენი ქართული ბიტკემპის და YouTube უნივერსიტეტის სტუდენტებმა, ასე ვთქვათ, და ამით გვინდა, რომ Harvard-ის უნივერსიტეტის ყურადღებაც მივიქციოთ. მათ შორის ვაპირებთ რაღაც ეტაპზე, რომ წავიდეთ ამერიკაში და იქ გავიცნოთ ეს ადამიანები პირადად, მოუყვეთ რა ხდება ჩვენს თავს, ანუ მოუყვეთ რა ხელა community გვაქვს, მოუყვეთ ზოგადად ყველაფერი რაც ხდება იქ. ყოველწლიურად არის განმანათლებლების ასე ვთქვათ workshop-ები და კონფერენციები, რომლებზეც ძალიან ბევრი ადამიანი ჩადის ხოლმე და ჩვენც გვინდა რომ აი ამ ყველაფრის ნაწილი გავხდეთ და Harvard-ის, ასე ვთქვათ, უნივერსიტეტის CS50-ის რუკაზე საქართველოსაც დაიკავოს რაღაცნაირად ღირსეული ადგილი. მაგრამ რატო გიყვებით ახლა ამ ყველაფერს YouTube უნივერსიტეტის, ასე ვთქვათ, ჭრილში? რეალურად YouTube უნივერსიტეტი, როგორც დავარქვით, ასე ვთქვათ, ამ პროექტს იქნება პროექტი, რომლის ქვეშაც გაერთიანდება ბიტკემპის მიერ ორგანიზებული ყველა კურსი. ანუ თავად ბიტკემპი იქნება ერთგვარი ქოლგა ორგანიზაცია, რომლის ქვეშაც მოხდება YouTube უნივერსიტეტის CS50-ც და კიდევ რამ ბიტკემპ კიტსიც და კიდევ რამდენიმე სხვადასხვა პროექტი. და აი უნივერსიტეტის ფარგლებში ჩატარდება Harvard-ის კურსებიც, ჩატარდება თუ Harvard-ის კურსი შეიძლება გეძნელოთ, მაშინ Python-ის კურსი ან JavaScript-ის კურსი პირდაპირ შეგეძლებათ რო აიღოთ და აუცილებელი არ არის რომ Harvard-ის კურსი აიღოთ. პირველ სემესტრში 7-მდე საგანი გვექნება, შემდეგ სემესტრებში ზოგან 5, ზოგან 7 გააჩნია სემესტრს. მაგას უფრო დეტალურად კიდევ გაგაცნობთ და მთავარი ჩვენი ამოცანა არის რომ ვაჩვენოთ რომ YouTube-ზე ონლაინ სივრცეში ინტერნეტის გამოყენებით შესაძლებელია არა უბრალოდ ისეთი განათლების მიღება, რომელიც საქართველოს უნივერსიტეტებში არის, ეს უბრალოდ სასაცილოც კია, არამედ ვერც ერთი უნივერსიტეტის საგანმანათლებლო პროცესი და ვერც ერთი უნივერსიტეტის საგანმანათლებლო ხარისხი ვერ მივა იმასთან ახლოს, რისი წარმოებაც და რისი მოწოდებაც ჩვენ გვინდა თქვენთვის. და აი ჩვენ რო რაღაცა ძალიან ბევრი არ ვილაპარაკოთ ამაზე, აი ამ წლის განმავლობაში სპეციალურად გავაკეთეთ ის, რომ ეს იქნება საჯარო და ეს იქნება ყველასთვის ხელმისაწვდომი, რომ ყველამ დაინახოს
რა ხდება, აი ის სტუდენტები, რომლებიც თავიანთ უნივერსიტეტებში რაღაცებს სწავლობენ, თავიანთი რაღაცა იმ ლექტორებთან, რომლებიც დიდად არ მოსწონთ, მაგრამ უბრალოდ ნიშნის მისაღებად სადღაც დადიან. აი ის სტუდენტები, ან ის ადამიანები, რომლებმაც უკვე ისწავლეს და სინამდვილეში აღმოაჩინეს, რომ უნივერსიტეტმა მათ არაფერი არ მისცათ, აი ეს ადამიანები რეალურად აღმოჩნდებიან, ვინც აღმოჩნდება, ასე ვთქვათ, ჩვენს YouTube არხზე. თვითონვე დარწმუნდება, რომ სინამდვილეში რამდენი დრო, ენერგია, ფული აქვთ გადაყრილი უაზროდ იმაში, რაც შეიძლება ზოგადად, აი მილიონობით და მილიარდობით ლარი იხარჯება საგანმანათლებლო ბაზარზე საქართველოში. და ჩვენი აზრით ამ დაწესებულებების თითქმის, აი 99%-ზე მეტი არის ისეთი, რომლებიც სინამდვილეში არ აწარმოებენ განათლებას და საგანმანათლებლო პროცესს, არამედ არიან უბრალოდ საბჭოთა ცეხავიკები და ფულს აკეთებენ დიპლომების დარიგებით. და ჩვენ გვინდა, რომ აი ეს ყველას დავანახოთ და ჩვენ გვინდა ვიყოთ ადგილი, რომელიც არის მართლა უნივერსიტეტი, ანუ უნივერსიტეტი იმ გაგებით, სადაც მიიღება განათლება და არა დიპლომი. ეს არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გვინდა, რომ სიტყვა უნივერსიტეტსაც ეს დატვირთვა, ასე ვთქვათ, შეუცვალოთ იმ თვალსაზრისით, რომ დიპლომზე კი არ გავაკეთოთ აქცენტი, არამედ განათლების მიღებაზე გავაკეთოთ აქცენტი. და ამიტომ დავარქვით YouTube უნივერსიტეტი და ამიტომ დავარქვით ესეთი სახელი, რომ ყველასთვის გასაგები იყოს, რომ ეს არის YouTube-ზე განხორციელებული საგანმანათლებლო პროექტი. თუმცა რაღაც ეტაპზე, აი შიდა ჩვენი მხარდამჭერები ვინც ხართ და შიდა ჩვენი გულშემატკივრები ვინც ხართ, აი ამ ხალხმა რომ იცოდეთ, ასე ვთქვათ, რაღაც ეტაპზე ჩვენ აი ამ დასახელებას წინ რომ YouTube-ი აწერია, აი ეს YouTube-ი, ასე ვთქვათ, ჩამოსცილდება და დარჩება მხოლოდ უნივერსიტეტის სახელით. ჩვენ გვაქვს ესეთი დომენი universiteti.g, რომელიც ჯერჯერობით ამ ეტაპზე არ მუშაობს, თუმცა ძალიან მალე ამუშავდება. და რეალურად universiteti.g იქნება ის ადგილი, სადაც საუნივერსიტეტო დონის კურსების და საგანმანათლებლო რესურსების მიღება შეგეძლებათ და მათ შორის ჰარვარდის უნივერსიტეტში არსებული და სხვა აივი ლიგ უნივერსიტეტებში არსებული სასწავლო სერვისების მიღება შეგეძლებათ. გულისხმობ დამხმარე მასწავლებლებს, გულისხმობ სასწავლო ასისტენტებს, გულისხმობ მენტორებს, რომლებიც ყოველდღიურად შეიძლება გეხმარებოდნენ. აი ასეთ დიდ უნივერსიტეტებში არსებობს ასეთი სტაფი, რომლებიც საშუალებას იძლევა, რომ არა უბრალოდ ლექციას დაესწროთ თქვენ, არამედ ლექციასთან ერთად რაღაცა კონკრეტული მიმართულებით, მაგალითად დავალებები იქნება, პროექტები იქნება, პრაქტიკული სამუშაო იქნება, აი ამ მიმართულებებით არსებობენ ადამიანები უნივერსიტეტის მიერ გამოყოფილი, შეიძლება ეს იყოს მაღალკურსელები, ან შეიძლება იყვნენ სტაფი უნივერსიტეტის დაქირავებული, რომლებიც გეხმარებიან კურსის წარმატებით დაძლევაში და იმ კონკრეტული საკითხის სწავლაში, რომელიც სასწავლადაც მიხვედი უნივერსიტეტში და არა უბრალოდ დიპლომის აღებაში, არამედ კონკრეტულად შენი საქმის კომპეტენტურ და პროფესიონალ ცოდნედ ჩამოყალიბებაში. და ჩვენ გვინდა, რომ აი ამ აი ეს კულტურა დავამკვიდროთ, რეალურად ის კულტურა, რომ სადღაც უნივერსიტეტში მიდიხარ და რაღაცას სწავლობ ადგილზე, ეს რა თქმა უნდა ცუდი ნამდვილად არ არის, მაგრამ ეს არის, ეს რეალურად არის ერთგვარი შეზღუდვა, ბარიერი, იმიტომ რომ თუ სტუდენტს სადმე წასვლა უნდა კარგ უნივერსიტეტში, ძალიან ბევრი ფული უნდა გადაიხადოს იმისთვის, რომ მithmetes საქართველოსში კარგ უნივერსიტეტს ვერ ნახავს და სადმე სხვაგან თუ უნდა წასვლა, ძალიან ბევრი ფული უნდა გადაიხადოს, რომ საღალღად სადმე წავიდეს, ის უნივერსიტეტის გადასახადიც დიდია, პლუს ცხოვრების ხარჯი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჩვენ გვინდა, რომ აი ეს ყველაფერი მოვაცილოთ, აი ეს ბარიერი მთლიანად დავანგრიოთ და საუნივერსიტეტო დონის საგანმანათლებლო სერვისი შემოგთავაზოთ ყველას საკუთარ ლეპტოპებში. ეს არის მოკლედ ჩვენი მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიზანი და ჩვენ გვჯერა, რომ ჩვენს მიერ დადებული ხარისხით ჩვენ ნამდვილად მოიპოვებთ იმ სახელს, რომლითაც გავამართლებთ იმ სახელს, რასაც უნივერსიტეტი ქვია. და
ანუ აზრი აღარ უნდა ჰქონდეს, თუ მაინც და მაინც ბიუროკრატიასთან საჭიდაოდ არ გჭირდებათ ეს დიპლომი, მაშინ აზრი აღარ უნდა ჰქონდეს განათლების მიღებისთვის სადმე სხვაგან სწავლას, იმიტომ რომ ჩვენ თვლით, რომ ჩვენ გვექნება ამის ყველაზე, არა მხოლოდ ყველაზე მაღალი ხარისხის, არამედ ყველაზე ხელმისაწვდომი სერვისები, მათ შორის ჩვენი ჩვენს მიერ გენერირებული კონტენტის 95% ალბათ და შეიძლება მეტიც იქნება საჯარო და უფასო და თუ კონტენტი არ არის და მომსახურების სახე თუ აქვს რაღაცას, მაგალითად ვიღაცა რომელიღაც სტუდენტს უზის, რომელიღაცა მენტორი და ამეცადინებს და ასე შემდეგ, აი ასეთ შემთხვევებში გვექნება მიზერული, მაგრამ ფასიანი სერვისები, რომლებსაც გასწდება ჩვენი მოსახლეობის 80-90% თავისუფლად და ანუ ის არ იქნება, რომ ვიღაც მხოლოდ მდიდარი ხალხისთვის მომზადებული რაღაც კონკრეტული სერვისი არ იქნება, არამედ ყველას შეიძლება, რომ გასწდეს ამ სერვისების სარგებლობას. კარგი, როგორც ვთქვით, 22 აპრილიდან ვიწყებთ ამ ყველაფერს. და ეს ამბები მინდოდა რომ თქვენთვის მომეულა. თუ რამე კითხვები გაქვთ უნივერსიტეტთან დაკავშირებით, ზოგადად ამ ყველაფერთან დაკავშირებით თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ აი აქაც მოგწეროთ, შეგიძლიათ YouTube უნივერსიტეტის page-ზე მოგწეროთ, შეგიძლიათ Bitcamp-ის page-ზე მოგწეროთ, ან CSFT-ის page-ზე. მოკლედ ბევრი page-ი გვაქვს. ამას იმიტომ აკეთებთ, რომ ყველანაირად ზოგს CSFT გაუგია, ზოგს Bitcamp-ი გაუგია, YouTube უნივერსიტეტი საერთოდ ახალია, მაგრამ აი ამ ეს იდეა ახლა მენაც მოგიყევით. აი აგერ უკვე თითქმის 4000 ადამიანის ყურადღება მივიქციეთ და აი ამ 4000 ადამიანს მინიმუმ მოსწონს ეს ყველაფერი, რაც გვაფიქრებინებს, რომ რეალურად ძალიან ძალიან წარმატებული სტარტი გვექნება 22 აპრილს, იქამდე რაღაც შეხვედრებიც გვექნება და ასე შემდეგ. და ხო, იდეაში ჩვენი აი სიახლეების ნაწილში ამ ეტაპზე ეს არის კიდევ ბევრი წრილ-წრილი სიახლე გვაქვს, მაგრამ ამას ნელ-ნელა ამ ჩვენი ლაივებისა და სხვადასხვა აქტივობების მიმდინარეობისას გაიგებთ.